უცნაური ჩრდილები, ამოუხსნელი სპირალები და იდუმალებით მოცული ფიგურები ღრუბლებში. ეს იმცის არასრული ჯამონათვალია, რასაც ადამიანები ცაზე ყოველდღიურად ხედავენ. ამ ეპიზოდში იმ ყველაზე უცნაურ მოვლენებს გაჩვენებთ, რომლებიც ადამიანებმა ცაზე დააფიქსირეს. ეს უიშვიათესი კადრები კოსმოსური სადგურიდანაა გადაღებული. მათი არა უბრალოდ ღრუბლები, არამედ ბუნების რეალური სიძლიერეცაა აღბეჭდილი. თქვენ ახლა ციკლონი ფრედის წარმოქმნის მომენტს უყურებთ. 2023 წლის თებერვალსა და მარტში მან ინდოეთის ოკეანის სამხრეთ ნაწილი გადაკვეთა და აფრიკის ქვეყნებს თავს დაატყდა. ოდესმე გინახავთ, როგორ ჩნდება ცაში ბზარები. ამ ყველაფრის მიზეზი ტემპერატურის სწრაფი ცვლილებაა. ეს მოვლენა არა მხოლოდ შთამბეჭდავი, არამედ უიშვიათესიცაა. ჯერ კიდევ წინა საუკუნეში ადამიანები ფიქრობდნენ, რომ მსგავსი გემები ჩაძირული ხომალდი მოჩვენებები იყვნენ, მაგრამ რეალურად ეს ოპტიკური ილუზია, რომლის დროსაც ადამიანებს ეჩვენებათ, რომ თითქოს გემები წყალს ზემოთ ცურავენ. NASA-ს საიდუმლო პროექტი, ოპტიკური ილუზია და პარალელური სამყაროების მტკიცებულება. ეს კადრები 2015 წელს ჩინეთშია გადაღებული და ამ ფენომენის სახსნა უამრავი მსგავსი თეორიით სცადეს. ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს მოვლენა შთამბეჭდავად გამოიყურება. მეტეოროლოგები ამ ფენომენს ფატამორგანას უწოდებენ. ის სხვადასხვა ტემპერატურის მქონე ჰაერის ფენებში სინათლის გარდატეხის გამო წარმოიქმნება. წარმოიდგინეთ ქალაქები, რომლებიც არა მიწაზე, არამედ ღრუბლებში აგებული. ასეთი რამ ალბათ მხოლოდ სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის წიგნებშია შესაძლებელი. რეალურად ეს ილუზიაც ფატამორგანას წარმოადგენს, მაგრამ როდესაც ასეთ რამეს ხედავთ, ვფიქრობთ, რომ ჩვენ იმ ზღაპარში ვიმყოფებით, სადაც ჩვენთვის ცნობილი სამყაროს წესები არ მუშაობს. I don't know if it's reflected in this, but it's red now. ეს ნარინჯისფერიცა 2020 წელს სან-ფრანცისკოს თავზე წარმოიქმნა და ეს სცენა ისე გამოიყურებოდა, თითქოს ის პოსტაპოკალიფსური ფილმის კადრები ყოფილიყოს. ყველაფრის მიზეზი კი ტყის ხანძრები იყო, რომლის გამოც სქელმა კვამლმა ცას განსაკუთრებული ფერი მიანიჭა. წარმოიდგინეთ, თუ როგორი იღბალია საჭირო ასეთი რამის დასაფიქსირებლად, მაგრამ ბუნებას უფრო წარმოუდგენელი მოვლენების შექმნა შეუძლია იმ შემთხვევაში, თუ ცისარტყელა ქუდისებ ღრუბლებში წარმოიქმნება. ასეთი ფენომენის მიზეზი კი ცივი და ცხელი ჰაერის ერთმანეთთან შეხვედრაა. წარმოიდგინეთ სიტუაცია, როდესაც მთაზე ადიხართ. ერთ მომენტში ზურგს უკან იხედებით და ასეთ რამეს ხედავთ. შემაშინებლად გამოიყურება, ხომ ასეა? რეალურად ეს უიშვიათესი ოპტიკური ილუზია როკენის სპექტრია. მისი წარმოქმნის მიზეზი კი მზის სხივების ღრუბლებში გარდატეხა, რაც შედეგად ასეთ ფიგურას ქმნის. წარსულში ადამიანები ამ მოვლენას მოჩვენებებითა და ზებუნებრივი ძალებით ხსნიდნენ, მაგრამ მეცნიერებამ უკვე დიდი ხანია, რაც მისი რეალური მიზეზი დაადგინა.
ცაზე ასეთი რამის დანახვა ალბათ ბევრ ადამიანს შეაშინებს. არადა ეს უბრალოდ დიდი ზომის წვიმის ღრუბელია. ხანდახან ღრუბლებს შთამბეჭდავი ფორმების მიღება შეუძლიათ. ეს კი რაკეტის Falcon 9-ის ნამსხვრევებია. ატმოსფეროში მათი დაწვის დროს ცაზე უჩვეულო ნათება წარმოიქმნა. Dad! Wow! Oh my god! Oh my lord! Holy it's a giant shooting star. I can't get out! What the heck? Wow! კარგია, როცა ჭექა-ქუხილის ღრუბლებს შორიდან ვუყურებთ. განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც თვითმფრინავში ვიმყოფებით. იმ შემთხვევაშიც კი, თუ თვითმფრინავს მეხი დაეცემა, პილოტები მასზე კონტროლის შენარჩუნებას მაინც შეძლებენ. წლის 27 დეკემბერს ნიუ-იორკის სამუცნაური ფერი მიიღო. მალევე ამ მოვლენის ამხსნელი უამრავი თეორია გაჩნდა, მაგრამ რეალური მიზეზი Quincy-ს ერთ-ერთი ელექტროსადგურის აფეთქება გახდა. კვეთრმა ნათებამ და გაფანტულმა სპირალურმა კვამლმა უამრავ ადამიანს უცხო პლანეტელებზე არსებული ყველა თეორია გაახსენა და ეს არც უნდა გაგვიკვირდეს მაშინ, როდესაც ცაზე ასეთ რამეს ვხედავთ. რეალურად ეს ერთ-ერთი რაკეტის გაშვების მომენტია. ეს კადრები კი 2017 წლის 22 დეკემბერს დააფიქსირეს. That's pretty cool. It's an airplane! Shh! What is that? German industrial city. The RAF say that bombing raids were suicide. ერთ დღეს ვირჯინიის პატარა ქალაქის თავზე შავი ფერის კვამლის უცნაური რგოლი გამოჩნდა. ეს მოვლენა მოქალაქეებისთვის ნამდვილად განსაკუთრებული იყო. მისი წარმოქმნის მიზეზი კი მხოლოდ და მხოლოდ ქალაქგარეთ მდებარე ტრანსფორმატორის ჭიხურის აფეთქება გახდა. There we go. And she's gone. Goodbye, little smoker. თქვენს წინაშე ერთ-ერთი ყველაზე უიშვიათესი მოვლენა. ეს ერთი შეხედვით ხელოვნურად შექმნილი ფორმები ჰაერის ნაკადების გამო წარმოიქმნება და ისინი თვითმხილველებს ხშირად აშინებს. ეს ასტრონავტი არა მხოლოდ სიკეთის სიმბოლოა, არამედ ის კოსმოსში საჭირო ტექნოლოგიების საუკეთესო გამომცდელიცაა. ამ კადრებზე 2021 წელს ნოტინგემის უნივერსიტეტის მიერ ჩინეთში ჩატარებული ერთ-ერთი სამეცნიერო ექსპერიმენტი ჩანს. მცირე ზომის სათამაშო დათვში სხვადასხვა მოწყობილობა იყო მოთავსებული, რომლებიც კოსმოსური ფაქტორის მატერიაზე მოქმედებას იკვლევდნენ.
ეს ფენომენი გიგანტურ წვეთებს მოგაგონებთ, რომლებიც თითქოს მალე მიწაზე დაეცემიან. როდესაც საფრენი აპარატი წყლის წვეთებით სავსე ღრუბლებთან ძალიან ახლოს იმყოფება, სინათლე ამ წვეთებში გარდატყდება, რაც ვერტმფრენის გარშემო მსგავს სინათლის რგოლს ქმნის. ეს კადრები ისე გამოიყურება, თითქოს რეალობა მომენტალურად ანიმაციად ან კომპიუტერულ თამაშად გადაიქცა. ეს გალო ეფექტია. ის ისევე მარტივად აიხსნება, როგორც სისარტყელა. სინათლის გარდატეხის გამო ყინულის კრისტალებში ასეთი შთამბეჭდავი ფერები წარმოიქმნება. წლის 9 დეკემბერს ნორვეგიის ცაზე დიდი ზომის სპირალის მსგავსი ნათება შენიშნეს. ის ბრუნავდა და ზომაში მუდმივად იზრდებოდა. ნათება ნორვეგიის უამრავ ქალაქში დააფიქსირეს. მაშინ, როდესაც ადამიანთა ერთი ნაწილი კონსპირაციულ თეორიებს აგებდა, სხვები ამტკიცებდნენ, რომ ამ მოვლენის მიზეზს ჩრდილოეთის ნათება წარმოადგენდა. აღმოჩნდა, რომ რეალურად ეს სპირალი რუსეთის მიერ ჩატარებული სარაკეტო ცდების წარუმატებელი შედეგი იყო. Change my mind. Hey, wait a minute. ჯონ ფრისმა 170 ჰელიუმის ბუშტით და პარაშუტით 3500 მეტრის სიმაღლეზე ასვლა მოახერხა. ჩიტების ასეთმა მასობრივმა შეკრებამ შესაძლოა ზოგიერთი ადამიანი საკმაოდ შეაშინოს, რადგანაც უამრავი ცრურწმენა ადამიანებში ისევ ფართოდაა გავრცელებული, მაგრამ ამ ყველაფერს მეცნიერული ახსნა აქვს. მკვლევარები ფიქრობენ, რომ ასე ჩიტები მტაცებლებისგან თავს იცავენ და ერთმანეთში ინფორმაციას ცვლიან.
Not a sound nowhere. Not a sound there. There are bugs starting to chirp like in the evenings. The crickets are out. Yeah. 개쩌네요. როგორი ფსნობა დაგეუფლებოდათ მაშინ, როდესაც ღამისაზე ასეთ გიგანტურ დრაკონს დაინახავდით. ეს გრანდიოზული შოუ დრონების საშუალებით სამხრეთ კორეის ქალაქ პუსანში მოეწყო. ათასობით მანათობელი დრონი საჭირო მონაკვეთზე განლაგდა, რათა მათ ასეთი განსაკუთრებული რამ შეექმნათ. 정령이다 저게 정령이 이제 위로 보고 წარმოუდგენელია, თუ რამდენი შთამბეჭდავი მოვლენის შექმნა შეიძლება თანამედროვე სამყაროში.